მოგესალმებით მეგობრებო. რა უნდა ქნათ თუ წამოხვედით მარტო და ასე გაიჭედეთ თოლში და დასაჯალამბარებელი ადგილიც წინ არსად არაა. ეხლა გეტყვით რომ შევაფასოთ რა ხდება. ნამქერი ოთხივე საბურავი ჩავარდა. დასაჯალამბარებელი ადგილი წინ არსად არ არის. რაღაცა უნდა მოვიფიქროთ. ნიჩბის გარდა სხვა გამოსავალს ვერ ვხედავ. წავიდეთ. ნუ უფრო დიდი ნიჩაბი, უფრო კარგად გამოგვადგებოდა, მაგრამ ამ შემთხვევაში რაც გვაქვს, იმითი ვიხელმძღვანელებთ. ხელთათმანი ნიჩაბი. ნუ არ გეგონოთ რომ პატარა თოვლია. აი რა მხელა თოვლია. კაი. საბურავებთან გამოუთხარე. დაბლა სანაც მივწდი უკანა მხარეს. გამოუთხარე, ხა იქითა მხარეს გამოუთხრი და ნელ-ნელა ვცდი უკან წასვლას. ნახოთ რა გამოვა. გამოთხრამ წარუმატებლად ჩაიარა. თუ გამოთხრამ არ გვიშველა, რა უნდა ვქნათ? აი ეს უნდა ვქნათ. იქ პატარა ხია, იმას უნდა გამოვავა, ძალიან ცოტა მინდა. ეხა ჯალოთი ეს უნდა შევწიო, იმიტომ რომ ძალიან გამოვიდა. წითელი არ უნდა ჩანდეს ხალხო. და მერე შეგიძლიათ თავად გამოიყენოთ ჯალო. ეხა შევწევ. ძალიან ცოტა დამაკლდა იქ. იქაც ჩავალ. დამატებითი სროტა მაქვს. არც ხერო დავაზიანოთ, არც არაფერი. ლამაზად გავუყვები. წავედი აგერ სტროპა. წევედი. ასე გამოიყურება ჩვენი გადაბმულობა. აქ. იქ. შაკლი დამავიწყდა. ის რომ მოვაბა და ეგაა. შაკლი მომბულია. ეს ჩამბულია. წავალ ეხლა და ამოვიყვან მანქანასა. როგორც ხედავთ, მაინც ამოვედით. მიუხედავად იმისა, რომ ტელეფონი წაიქცა ამოყვანის დროს, ყველაფერი კარგადაა. ჯალო შევკეცავ, ასე გავალ უკან და წავალ სახლში. აბა კარგად. მაინც რო განახოთ სად ვიყავი, აი. ასეთ ამბავში ვიყავი, აი. ასე ლამაზად არაფერი ისეთი, არაფერი. მორჩა. ჩემი სამაშველო მისია, ჩემ თავს უშველო მithome, მადლობა ჩემ თავს. რა დასკვენა უნდა გავაკეთოთ, მოკლე. ის რომ მარტო თუ წახვალთ, თქვენი თავი შველეს იმედი მაინც უნდა მქონდეთ. ესეც სამაშველოზე მე დავდივარ ხოლმე და ჩემ თავსაც უშველე, მაგრამ გაითვალისწინეთ მაინც ძალიან ღრმა ნამქერებია ხა ყველგან. სამ არის დაყინული თოვლი და ეგრევე ერჭობით. არც გამოთხამ არაფერმა არ უშველა ჯალოს გარდა. კიდე კაი ჯალოს შესაძლებელი ადგილი მაინც ვიპოვე და გრძელი ჯალო მაქვს. ნუ ბევრი სტროპები მქონდა, მაგრამ მაინც. ამიტომ თქვენც გაითვალისწინეთ, მაინც ისე. მეტნაკლებად ფრთხილად იყავით თუ მარტო გადაწყვიტავთ წასვლად. აბა დროებით.